X-ფაქტორში უამრავი პროფესიის ადამიანი მოდის. აქ ნებისმიერ შეიძლება აღმოაჩნდეს X-ფაქტორი. პროფესიით ვარ ფილოლოგი. პოლიციელი. პროფესიით ვარ ესთეტიკოსი. ეკონომიკური ურთიერთობების სპეციალისტი. მე ვარ ხმის რეჟისორი. გელადონაძე ოჯახის რჩენას ტაქსის მძღოლობით ცდილობს. მე ვარ გელადონაძე 56 წლის. საკმაოდ გვიან დაოჯახდი 50-ის ასაკში. შემეძინა ორი ბიჭია. კი მაინ. ხანდახან გამოდივარ ტაქსი და ბუჟობ. ძალიან და რომ ბავშვებმა დამინახო და იამაყონ ჩვენ სცენაზე. გამარჯობა. სახელი? გელა დონაძე. შეიძლება ასაკი გკითხოთ? აქეთ დადეკი, ბატონო გელა, ცენტრში დადეკი. 56 წლის. ბრავო. ბატონო გელა, ისე ცოტა მარცხნივ. ნერვიულო? რაღაცნაირი იგი კინოს პერსონაჟებით არის ესე. რა გნებავთ რომ შემოგთავაზოთ დღეს იმისთვის რომ გადახვიდეთ შემდეგ ტურში? მე მინდა შემოგთავაზოთ ელჯეროს რუგარდენ. სულ მოუთმელად გელით. Come on. Anyone want to watch singing and copy? Anyone want to rest I'm built. Anyone want to rest be to sit back and let us go. Anyone want to let him on that on. All the time, sequence ring it down. Glad the man, do this for the ease of man. Got the puppet. But all that moment, but I'm მონდომება ბოლო შანსის, ასე ვთქვათ, ესე წარმატებით გამოყენება და ესეთი სულით მუსიკოსობა. აი, ჟიური, აი, სტრაუს. ბატონო გელა, მე კითხავდი, სად იყავით აქამდე მეთქი, მაგრამ პრინციპში გასაგებია, აქამდე X-ფაქტორი არ არსებობდა და ელოდებოდა ადამიანი 56 წელი რომ გამოეჩინა X-ფაქტორი და ბატონო გელა, თამის საშოლება. ალე. და მე მართლაც ბედნიერი ვარ რომ მე მოწმე გავხდი ამ X-ფაქტორის გამოჩენის ამ სცენაზე. ტირისკი. ცოტათ მეტირება. აბუნიას ყურცხალი გადმოვარდა თვალიდან. რა თქმა უნდა ბატონო გელა რომ კი. მიდი მაგრამ. ბატონო გელა. უდიდესი კი და გელოდები შემდეგ ტურში სულ მეუწყველად. მეც გეუბნები დიდკის, დიდკის გეუბნები, დიდის ხარკი. ბატონო გელა 56 კი თქვენ გადასული ხართ შემდეგ ეტაპზე. მადლობა. ვინ წარმოიდგენდა რომ ეს მოკრძალებული ადამიანი ასე მოხიბლავდა ყველას? ბატონ გელას 4 კი.